მოგესალმებით, მე ვარ ეკატერინე ჩანჩიბაძე, ჩანჩიკა. დღეს გავაკეთებთ ფერად მაკიერს, კონკრეტულად ვარდისფერ თვალებს. ჯერ დავამუშავოთ სახე და შემდეგ გავაკეთოთ თვალი. ამ შემთხვევაში არ ვიყენებ მუქ თვალის ჩრდილებს და არ დაგვესრულება დამუშავებული სახის კანი. გადავიდეთ თვალის ჩრდილებზე, როგორც გითხარით, გავაკეთოთ ვარდისფერი თვალი, გამოვიყენოთ მალინისფერი და ვარდისფერი ჩრდილები და ფანქარი. გამოვიყენეთ ვარდისფერი და ბორდოსფერი ჩრდილები და გამოვიყენოთ ქლიავისფერი ტუში. ოდნავ გავაღიაოთ წარბის ფერი და იცედაც კარგი წარბი გვაქვს ამ შემთხვევაში და ოდნავ კონტურით შევცვალოთ. ყურიმალები ამოვიყვანოთ ჰაილაითერით და ტუჩზე დავიტანოთ ბზინვარე ტუჩსაცხი. ტუჩის ფანქრით ოდნავ შევცვალოთ ტუჩის ფორმა. დღევანდელი ჩვენი მაკიაჟი გამოვიდა ძალიან ნაზი, ძალიან მოუხვთა ჩვენს მოდელს, რომელსაც აქვს ღია თმისფერი და ცისფერი თვალები. უფრო კონტრასტულია და გამოკვეთავს ყველაფერს.